თელასის დავალიანების ჩამოწერას ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორები ლოტკინის შემდეგ ორთაჭალის მოსახლეობას სთავაზობენ. უკვე ერთი კვირაა მმართველი პარტიის წარმომადგნელები უბნებში აბონენტებს სანდოობისა და პოლიტიკური ორიენტაციის მიხედვით არჩევენ. თანხას ძირითადად აწერენ მხოლოდ იმ ოჯახებს, სადაც განსაკუთრებით დიდია დავალიანება. საუბარია 1000, 2000 და 3000 ლარზე. თელასში, სადაც კომერციულ დირექტორად ცოტა ხნის წინ ნაციონალი მაღალჩინოსანი დანიშნეს, ამბობენ, რომ ისინი ჭორებზე რეაგირებას ვერ მოახდენენ, თუმცა მეცხრე არხის ფაქტებით შესაძლოა კონტროლის პალატა დაინტერესდეს. ხალხმა მიცოდა. როგორი ვინ არ მიცემდა? იმიტომ რომ ხალხს გაგზავნებული არის ცოტა დავალიანებები. ხმების ანაცვლოდ ჩამოვიდა, მაგრამ ხო, ეგა ეს ხდება ხმების ანაცვლოდ. თელასი დავალიანების ჩამოწერას ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორები ლოტკინელების შემდეგ ახლა უკვე ორთაჭალის მცხოვრებლებს სთავაზობენ. ისინი ერთი კვირა აბონენტებს არც სანდოობისა და პოლიტიკური ორიენტაციის მიხედვით არჩევენ. ასევე მიდიან მხოლოდ იმ ოჯახებში, რომლებსაც დენის საკმაოდ დიდი დავალიანება აქვთ. 1000, 2000 ან თუნდაც 3000 ლარი. ისაც ქონდა დავალიანება, მე მოვასხარი ოჯახი ვარ გადახდა. ორთაჭალის მცხოვრებლები ამ თემაზე მხოლოდ ჩუმად და პირად საუბრებში ლაპარაკობენ. იმის შიშით, რომ ან სამსახურს დაკარგავენ, ან მათ ოჯახში მყოფ მამაკაცებს პრობლემები შეექმნებათ. თამა უგანმა მიიტანა ეს შექმნის კითხვები, იმიტომ რომ ხა ჩვენ უგანში ყველა დავალიანება აქვთ. ერთ ოჯახს შეიძლება ქონდეს 2000-3000-მდე. ინფორმიტო რესპონდენტი მეცხრე არხთან ყვება, რომ დავალიანება ჯერ კიდევ გამრიცხველიანებამდე დაუგროვდათ. გამრიცხველიანების შემდეგ თელასმა მოსახლეობას დახარჯული ელექტროენერგიის დავალიანება გადაუნაწილა და რამდენიმე წელია იხდიან. მისი თქმით, მეზობლად ისეთებიც არიან, ვისაც 2 წელია სახლში დენი არ აქვს. ამ სიტუაციაში მყოფი მოსახლეობისათვის კი მისი აზრით ძნელია კოორდინატორების შეთავაზებაზე უარის თქმა. იმას, რასაც ნაციონალები მოსახლეობას თავაზობენ, თელასში უარყოფენ. შეკითხვაზე დაინტერესდება თუ არა თელასი ფაქტით, როცა მათი სახელით შესაძლოა პოლიტიკური პარტია მანიპულირებდეს, ვითხეს, რომ ჭორზე რეაგირებას ვერ მოახდენენ. მე ჭორებზე და ესეთ იმაზე ვერ გავაკეთებ კომენტარს, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ფაქტებით. მეცხრე არხმა დღესვე მოგელაძის უწყებას მიმართა შეკითხვით. დაიწყებს თუ არა კონტროლის პალატა ძიებას ამომრჩევლის შესაძლო მოსყიდვის ფაქტზე. ეს საკითხი გადაეცემა პროკურატურას და ის შესაბამისად შეისწავლის ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტს, რომელიც სისხლის სამართლის დანაშაულს წარმოადგენს. თუმცა რა თქმა უნდა, თუ ასეთი საჩივარი და ასეთი ინფორმაცია მოვა ჩვენამდე, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვემსახურებით პოლიტიკური კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლას, რა თქმა უნდა, ჩვენ შევისწავლით ამ საკითხს. დანინა ძალადევის ნაციონალური მოძრაობის ოფისი ერთ-ერთია, რომლის წარმომადგენლებიც მოსახლეობის თქმით მცხოვრებლებთან მიდიან და საარჩევნო ხმების სანაცვლოდ თელასის დავალიანების ჩამოწერას პირდებიან. ნაციონალების ოფისში მეცხრე არხის გამოჩენას აგრესია მოყვა. ჩვენი შეკითხვის შემდეგ ახალგაზრდა ნაციონალებმა გადამღებ ჯგუფს ოფისის დატოვება მოგთხოვეს. ოფისი დატოვეთ რა. მაშინ მოგვიყვანეთ ვიღაცა, ვინ ილაპარაკა და მე რომ ილაპარაკა.